აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი გიგლა აგულაშვილი. ბატონო გიგლა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მაინტერესებს ის მთავარი პრიორიტეტები, რომელიც განისაზღვრა 2015 წლის ბიუჯეტში და რომლის გამოც თქვენ სავარაუდოდ დღეს ამ ფინანსურ დოკუმენტს მხარდაჭერას გამოუცხადებთ. გამარჯობა, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოესალმები მსმენელებს. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ ეს ბიუჯეტი არის ბიუჯეტი, რომელიც გათვლილია რამდენიმე ძირითად მაჩვენებელზე. აქ შეიძლება ველაპარაკოთ ერთის მხრივ ეკონომიკის სტაბილურობაზე, ამ ჩარჩოში შეიძლება ველაპარაკოთ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, ტურიზმის განვითარებაზე, შეიძლება ვილაპარაკოთ ეკონომიკის სტაბილურობის ამ კომპონენტებზე. ამავე დროს ეს არის ბიუჯეტი, რომელიც მიმართულია სოციალური უზრუნველყოფისა და ჯანდაცვის სფეროს მოსახლეობის მომსახურების გაფართოებაზე და სრულყოფაზე. ეს არის ბიუჯეტი, რომელიც ასევე მიმართულია განათლების სექტორში ვითარების გაუმჯობესებაზე. ეს არის ბიუჯეტი, რომელიც ასევე აგრძელებს ტრადიციას სოფლის მეურნეობის განვითარების თვალსაზრისით. ასე რომ ის პოზიტიური მესიჯები, რაც გამომდინარეობს ამ ბიუჯეტიდან, გვაძლევს იმის იმედს, რომ მომავალი წელი საქართველოსთვის ეკონომიკური ზრდის სტაბილური წელი იქნება, რადგან ფიქრობთ, რომ გათვლილია პარამეტრები ისე, რომ მაქსიმალურად არის დაზღვეული არასასიამოვნო სურპრიზებისაგან. მოგეხსენებათ, ეკონომიკური მდგომარეობა მსოფლიოში არ არის ერთგვაროვანი. ჩვენ სამეზობლოში და ზოგადად მთელ მსოფლიოში პროცესები არაერთგვაროვნად ვითარდება. ნავთობის ფასიგნება თუ ცალკეული ვალუტების გაუფასურება დოლართან მიმართებაში გარკვეულ გავლენას, რა თქმა უნდა, ეკონომიკურ პროცესებზე ახდენს, მაგრამ ჯამში ამ პარამეტრებით, რომელიც წარმოდგენილია უკვე მესამე მოსმენით პარლამენტში, ჩვენ დაიმედებული ვართ, რომ ეს პარამეტრები შესრულდება. კარგი, ბატონო გიგლა, გასაგებია, ბიუჯეტის პროექტში ვეტერანთა დეპარტამენტისთვის 7 მილიონზე მეტი ლარი არის განსაზღვრული. ეს ფაქტი საკმაოდ ბევრ შეკითხვას უჩეს ნაციონალურ მოძრაობას. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს არის ბიუროკრატიული შემთხვევა. აი, რა სიტყვით ამ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით თვლით, რომ შეხიაშვილის უწყებისთვის ასეთი თანხის გაცემა არის მიზანშეწონილი? მე ვერ ვაკავშირებ ამ ასიგნებებს კონკრეტულ გვარებთან, კონკრეტულ სახელებთან. ჩვენი უმცირესობის კრიტიკა, მე ვფიქრობ, რომ ხშირ შემთხვევაში არის როგორც უმცირესობის პოზა და პოზიცია, რომ მან როგორც უმცირესობის წარმომადგენელმა, როგორც ოპოზიციურმა პოლიტიკურმა ძალამ უნდა აკრიტიკოს უმრავლესობა და ხელისუფლება. სხვა შემთხვევაში შეადარეთ ახლა ჩართვამდე, თქვენ ახსენეთ ევროკომისრის კომენტარი საქართველოს ეკონომიკაში მიმდინარე რეფორმებთან დაკავშირებით, პოზიტიური გამოხმაურებები, და შევადაროთ ახლა ჩვენი ოპონენტების პოზიცია. მე მგონი, როგორცა და დედამეწა ერთმანეთისგან განსხვავდება, და ფაქტია, რომ ჩვენი ზრუნვა არამხოლოდ ვეტერანებთან მიმართებაში, არამედ სოციალურად დაუცველ კატეგორიასთან მიმართებაში არ გამოიხატება მხოლოდ ამ კონკრეტულ მაჩვენებლით, არამედ მთლიანი სოციალური უზრუნველყოფისა და ჯანდაცვის სექტორში მთელ პარამეტრებში ეს ჩანს. კარგი, თაი ბატონ გიგლა, ერთი შეკითხვაც მინდა დაგისვათ. ბოლოს პენსიებისთვის განსაზღვრული თანხა ბიუჯეტში 10 ლარით იზრდება მხოლოდ და მხოლოდ პენსია, და ისიც სექტემბერში. აი, სწორედ აი ამ ფონზე ვეტერანთა დეპარტამენტისთვის 7 მილიონი ლარია გამოყოფილი. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლებოდა, რომ თუნდაც ეს პენსია გაზრდილიყო თებერვალში და არა სექტემბერში, და ისიც 10 ლარით მხოლოდ და მხოლოდ? ალბათ ოპონენტებს ეს ამიტომ უჩნდებათ, ასე ვთქვათ, ბევრი შეკითხვა. მე მგონი, არასწორად არის უკაცრავად, მაგრამ კითხვა დასმული. ბოლო ნაწილი ვერ გავიგე უკაცრავად, მაგრამ მე მგონი, თავისთავად კითხვა, ოდესაც ადარებთ 10 ლარს და 7 მილიონს ერთმანეთთან, არასწორად არის დასმული კითხვა. მამან შეიძლება არასწორი ახმა გაუჩინოს. ბატონო, არა, 10 ლარს უკაცრავად თუ შეიძლება განუმარტა, ბატონო, 10 ლარის პენსიის მატება ერთ ადამიანს ეხება, მაგრამ რაც შეეხება 7 მილიონს, ის არ არის ერთ ადამიანს ეს განმარტება, ხო? ბატონო, შეიძლება 10 ლარით ემატება პენსია პენსიონერს, და ისიც იზრდება მხოლოდ სექტემბრიდან. მხოლოდ სექტემბრიდან. მე ვსვამ შეკითხვას, როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელი იყო, რომ ეს ზრდა არ ყოფილიყო სექტემბერში და ამას რატო უპირისპირებს თებერვალში, ან თუნდაც მარტში, უახლოეს პერიოდში და არა რამდენიმე თვის შემდეგ? გავიგე. დე. გასაგებია.
გასაგებია თქვენი კითხვა ახლა როცა ასე მისვავთ კითხვას ეს მესმის და ვფიქრობ რომ ეს სწორად დასმული კითხვა თუმცა თქვენება როგორ კითხვას დამესვათ გუნებრივია მაგრამ როცა თქვენ მას ადარებდით ვეტერანებისთვის გამოყოფილ თანხას რამდენ ვეტერანზია გამოყოფილი ეს თანხა მაშინ უნდა ჩაგვეშალა და ასე გაგვეხილა მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ პენსიების დას მოგეხსენებათ რომ ჩვენ პირველი მოსმენის შემდეგ დაუბრუნდით ამ საკითხს და ეს გამოვნახეთ როგორც რეზერვები იმისათვის რომ შესაძლებლობები რაც გვაქვს ამ შესაძლებლობები და შესაბამისად გაზრდილიყო ფინანსური შემოსავლები ამ შემთხვევაში პენსიის ოდენობა ჩვენ თუ ამბობთ და ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი ზრდა მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთგვარად წინ გადადგული ნაბიჯია პენსიების ზრდის პარალელურად ჩვენ ვზრდით ხელფასებს ჩვენ ვზრდით ოღონდ ხელფასები იზრდება არა პოლიტიკური თანამდებობის პირების არამედ იზრდება ხელფასები ქვედარგოლებში დასაქმებული საბიუჯეტო და ფინანსების მქონე ადამიანებს ადამიანებისათვის, მაგალითად იგივე პედაგოგებისათვის, იგივე პოლიციის თანამშრომლებისათვის, სხვა და სხვა და სხვა. შესაბამისად, მომავალში რა თქმა უნდა მეც ვისურვებდი, რომ პენსიის ზრდა იყოს უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ახლა წარმოდგენილი, მაგრამ როგორც ჩვენ ფინანსთა სამინისტროს და ექსპერტებისგან გვესმის ამის თაობაზე, ამ ეტაპზე სამწუხაროდ ბიუჯეტს მეტი შესაძლებლობა არ ქონდა. დიდი მადლობა მაესტრო შეკითხვებს აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე გიგლა აგულაშვილი პასუხობდა, გმადლობთ.